Culturali memcui drăubiți zeglii statusis mkone, Senakis teatri reabilitația saciroebs. Atas khasormuz dăt schramet tăl sagebuli, șenemba dazianebuli, adăt suimistros schali pirdapăr scenaze cadis. Ra probleme bia cuhept teatri stanam șomlebs daras pasohob benimat. Culturis sa ministroși nahet Nana Pajavas, Tamar Grdzelidzis. Kote citadzise da Josep Hoperias reportași. Ucve arăvți celia scena că teatrul მსახიობებს სპექტაკლის თამაში უმძიმეს პირობებში უწევთ. Იმას რომ დასი მუშაობს აქ გამოკრული აფიშებით მოწმობს. Თუმცა სპექტაკლების პრემიერისთვის მზადება ხშირად ბევრისათვის უჩვეულო გარემოში ხდება. Repetiții დროს, როცა ვთქვით, წვიმიანი არ მინდია, ხანდახან ისიც გადაწყვეტს ვაპირებ რომ მსახიობები ხოლმეც დაძმის სცენაზე, იმიტომ რომ წყალი ჩამოდის. 2008 წელს აგვისტოს ომის პერიოდში თეატრის მიმდებარე ტერიტორია დაიბომბა. Ტურვების აფეთქება მანამდე არსებული მდგომარეობა კიდევ უფრო დაამძიმა. წყობიდან გამოსულია განათების სისტემა. Თეატრი ამდრომდე 60-იან წლებში გამოშვებული აპარატურით სარგებლობს. ეგრეთ წოდებული პეჟის სისტემის ნათურებიც კი, რომელიც უკვე მოძველებულია, თეატრში სულ რამდენიმეა. Იმისთვის რომ დარბაზი არ ჩაბნელდეს, მათ განსაკუთრებით უფრთხილდებიან. Არანაკლებ მძიმე მდგომარეობაშია ტექნიკური აღჭურვილობა. Ეს არის უკვე მოძველებული. Ჯერ ეს სისტემა უკვე თითქმის არავის არაა. ჩაჟანგულ ჩახლამებულია, დამპალიეულია. Ამის დობა არ შეიძლება. ჩააც და ჩამოვარდება იქედან მთელი ლითონის კონსტრუქციები და მოხდება უბედურება. Am საფრთხეების მიუხედავად მსახიობების სცენას მაინც არტოვებენ, თუმცა მაყურებელი თეატრს არც ისე ბევრი ჰყავს. Ამის მიზეზი კი ის არის, რომ გათბობის სისტემა არ არსებობს და დარბაზში ძალიან ცივა. Tai თქვენ კარგად გესმით ამ წუთას როგორი გრუხონის ხმა არის, სულეც აკმარისია ქარი ამოვარდეს, რომ ჩვენ რეპეტიციას ვეღარ გავდივართ ფაქტიურად, იმიტომ რომ შეიძლება ახადოს სახურავი, ძალიან ძიმე მდგომარეობა გვაქვს. Senakis teatris mshenebloba 1959 წელს დასრულდა. 2008 წლიდან კი შენობას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. Თეატრს ადგილობრივი გამგეობა აფინანსებს, თუმცა მისი სტატუსის გამო სარეაბილიტაციო სამუშაოებში ვერ ერევა. Თეატრში ყვებიან, რომ არსებული მდგომარეობა კულტურული მემკვიდრეობისთვის ეროვნულ სააგენტოში უკვე შესწავლილი აქვთ. თენგიზ თოფურიძე იხსენებს, რომ მას 70,000 ლარიან დაფინანსებას დაჰპირდნენ, თუმცა შემდეგ უარი განუცხადეს. Მეუბნებიან, რომ არჩევნებამდე იყო ეს პალაპარი და მე რომ მოვიკითხე ამ თანხის და ამ ჩვენი პროექტის ამბავზე, მეუბნებიან, რომ ეს პროექტი ბაგრატის ტაძრის ის იყო, რა ქვია, შენება და იქ არის ეს თანხები გადაგდებული. კულტურის სამინისტროში განმარტავენ, რომ ცალმხრივად გადაწყვეტილების მიღების უფლება მათაც არ გააჩნიათ. მანანა ბერიკაშვილი პრობლემას კარგად იცნობს და ფიქრობს, რომ მდგომარეობის გამოსასწორებლად რამდენიმე უწყების თანამშრომლობა ასაჭირო. ერთი პიროვნება ალბათ და ერთი უწყება არ არის პასუხისმგებელი და ამ თემაზე ალბათ საჭიროა, რომ შეიკრიბოს რამდენიმე უწყება და ყველამ ერთად რაღაცა საშუალება გამოძებნოს, რომ თეატრი მოვიდეს წყობში. Და ჩვენ ამას რაღაცნაირად ვითავებთ აუცილებლად. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში სენაკის თეატრის რეაბილიტაციის პროცესზე კომენტარს ამ დროისთვის არ აკეთებენ. დასის წევრები უწყების პასუხს დღემდე ელიან, თუმცა როდის დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები ჯერ ცნობილი არ არის.